ქართული ოცნების კახეთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ლუკა კურტანიძე კი ლაგოდეხში ჩავიდა. ლაგოდეხის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი კართუბანის მოსახლეობას შეხვდა. ადგილობრივებმა მაჟორიტარობის კანდიდატ სოფელში არსებული პრობლემები გააცნეს. კურტანიძე მოსახლეობას დაპირდა, რომ ივანიშვილის მიერ მათ დასახმარებლად გადარიცხული 80 მილიონი აუცილებლად მოხმარდებათ და ამ პროცესს ქართული ოცნება მკაცრად გააკონტროლებს. ამ ადამიანებს ჩვენ შევხვდით და ვეუბნებით. ის 80 მილიონი, რომელიც ბიზნა ივანიშვილმა გადარიცხა ამ ადამიანების დასახმარებლად. ეს თანხა უნდა მივიდეს თითოეულ ოჯახში. და როგორ? კიდევ უსვამ ხალხს, ყურძენი თუ 10 ტონა უნდა, ასე თქვა, დაფიქსირდება, რომ 10 ტონა უნდა აეღო. 1 კილოზე მინიმუმ 1 ლარი უნდა აუნაზღავროს სახელმწიფო. მე დანამდვილებით ვიცი, ნახევარი სოფელი, აი ამ ნაწისქვილარში თქვენ გიჭერთ შინაგანად. შინაგანად არიან თქვენთვის მოწოდებულები, მაგრამ ისო იმ პენსიონერს ხელს რაღაცა მოუმატეს ეს. ვერავინ ვერ გამოდის შიშით და იმით, რომ აი მე რაღაცა